დღეს ვსინჯავთ ბედნიერების ბოქს MR Prize-გან. მოდით ერთად ვნახოთ, რა არის შიგნით. ვაუ, მართლა ბედნიერების ბოქსია, რა ზუსტად შეარჩიე ეს სახელი. აქ ყველაფერი არის, რასაც სჭირდება გემრიელი ჭამისთვის. მოდით ერთად ვნახოთ, რა არის აქ. პირველ რიგში ვხედავ, რომ აქ არის ორი ცალი ქათმის როლი, ღორის შნიცელი, ქათმის პოპკორნი, ეგეთი რაღაცა ჯერ კიდე არ გაგვისინჯავს, კარტოფილი ფრი და სულგუნის ჩხირები, ეს ძალიან გემრიელი რაღაცა იქნება. ყველაფერს ძალიან მოუხდება, რა თქმა უნდა, სამნაირი სოუსი. პირველს გავსინჯავ ქათმის ვრაფს, მაინც დიეტაზე ვარ. უბრალოდ შეხედეთ, რა ლამაზია შიგნიდან. შეიძლება უბრალოდ ბევრი არ ველაპარაკო და გითხრათ, რომ ძალიან გემრიელია. უნდა გასინჯოთ, ანუ სიტყვებით უბრალოდ ვერ აღვწერ. შემდეგი იქნება სულგუნის ჩხირები. გარედან ხრაშუნა, შიგნით ცხელი, წვნიანი და წელვადი სულგუნი. ამაზე იდეალური რა შეიძლება იყოს? შემდეგი იქნება ღორის შნიცელი. გარედან ეგრევე ჩანს, რომ იქნება ძალიან ხრაშუნა. გარდა ამისა, რომ ყველაფერი არის უგემრიელესი, მე გავგეჟდი ამ ბოქსის ფასზე. თან ეს ბოქსი გათვლილია 4 ადამიანზე. შემდეგი იქნება ქათმის პოპკორნი. ეგეთი რაღაცა ჯერ კიდე არ გამისინჯავს. თან ზემოდან არის მიყრილი ხალაპენიო. მოდით გავსინჯოთ. და ბოლოს ჩვენი საყვარელი კარტოფილი ფრი. სხვათა შორის მიტანის სერვისით ვისარგებლი და ამის მიუხედავად მაინც ცხელია, კაც უნდა არის ყველაფერი. და ფრი გავსინჯოთ აი ამ საინტერესო სოუსთან ერთად. მოკლედ, ბედნიერების ბოქსი მაგარია ფილმის ყურების დროს, საცობში დგომის დროს, პიკნიკზე, დაჟე დარბაზში ვარჯიშის მერე, იმიტომ რომ ამდენი ცილაა. და ხო არ დაგასწრეთ ჩემი გვერდის გამოწერა.